მოგესალმებით. ეთერშია ახალგაზრდა პედაგოგთა კავშირის ბაზაზე არსებული ლიდერთა სკოლის სატელევიზიო თოქ-შოუ ვითხოვ სიტყვას. მოგესალმებით, ჩვენ დღევანდელი გადაცემა საჯარო სკოლებში ჯანსაღი და უსაფრთხო ცხოვრების წესის მნიშვნელობასა და ამ კუთხით არსებულ პრობლემებს შეეხება. როგორც სპეციალისტები ამბობენ, გაცილებით უფრო მარტივი და ეფექტურია ცხოვრების ჯანსაღი წესისა და უსაფრთხო ქცევის დანერგვა ბავშვობისა და მოზარდობის პერიოდში, ვიდრე არაჯანსაღი ქცევის შესვლა მოზრდილ ასაკში. სკოლა ჯანსაღი სტარტის საუკეთესო ადგილია. დადასტურებულია, რომ ცხოვრების ჯანსაღი წესის ხელშემწყობი ეფექტური სასკოლო პროგრამები ამცირებს ქცევით რისკებს და აუმჯობესებს სასწავლო პროცესს. დღეს ვისაუბრებთ ყველა იმ საკითხზე, რაც ჯანსაღი და უსაფრთხო ცხოვრების აუცილებელი პირობაა. ვისაუბრებთ იმ პრობლემებზეც, რაც სკოლაში ხელს უშლის ბავშვის ფიზიკურ, ფსიქოლოგიურ და სოციალურ უსაფრთხოებას. ყავს საინტერესო სტუმრებიც, რომლებსაც სიამოვნებით წარმოგიდგენთ. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე ბატონი გიორგი ღურდუმელიძე. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გამგეობის, სპორტის, განათლების, კულტურისა და ახალგაზრდულ საკითხთა, ჯანდაცვისა და სოციალური სამსახურის უფროსი ქალბატონი მარინა ჯაფარიძე. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელ ცხენისხევის საჯარო სკოლის დირექტორი ქალბატონი ლალი სიჭინავა. ლანჩხუთის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის უფროსი ქალბატონი ნინო ჩიტაძე. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელ კვირიკეთის საჯარო სკოლის დირექტორი ქალბატონი ნათია მიქელაძე, სახალხო დამცველის ოზურგეთის ოფისის წარმომადგენელი ქალბატონი თამარო განოვა, სურსათის ეროვნული სააგენტოს გურიის რეგიონალური სამმართველოს უფროსი ქალბატონი მანანა ერქომაიშვილი. და ჩვენი თანატოლები. მადლობა, რომ გამოხატეთ დაინტერესება ჩაერთოთ დღევანდელ დისკუსიაში. იმედი მაქვს, პროცესი წარიმართება საინტერესოდ და გულახდილად ვისაუბროთ ყველა იმ საკითხზე, რაც ხელს უშლის ჩვენს ჯანსაღ განვითარებას. ზოგადი განათლების ეროვნული მიზნებიდან გამომდინარე, ეროვნული სასწავლო გეგმა გამოყავს პრიორიტეტულ თემებს და ჯანსაღი ცხოვრება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრიორიტეტია. მის განმარტებაში ვკითხულობთ. სკოლამ განსაკუთრებული ყურადღება უნდა დაუთმოს ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრებასა და უსაფრთხოების დაცვას. ჯანსაღი ცხოვრების წესის დაცვას გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს მოსწავლის ფიზიკური და ფსიქიკური კეთილდღეობის უზრუნველსაყოფად, რათა საფრთხე არ შეუქმნას საკუთარ და სხვათა სიცოცხლეს, ჯანმრთელობასა და კეთილდღეობას. ამის გათვალისწინებით, სკოლის საერთო კულტურა მოსწავლეს უნდა დაეხმაროს თავიდან აირიდოს ნეგატიური ფაქტორების ზემოქმედება. გააცნობიეროს ჯანსაღი ცხოვრების არსი და გაიაზროს მისი მნიშვნელობა. პირველი კითხვით მინდა მივმართო სკოლის დირექტორებს. რამდენად აქტიურად ახდენს დღეს სკოლები ჯანსაღი წესის პოპულარიზაციას? ქალბატონო ლალი, თქვენგან დავიწყოთ. ერთმანეთ იმაში, რომ სკოლა ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რაც შეუძლია, რომ ჯანსაღ ცხოვრებას ხელი შეუწყოთ. ნებისმიერ მასწავლებელს შეუძლია თავისი საქმიანობით, თავისი შემდეგ გადასცეს მოსწავლეებს და ყველა გაკვეთილი უნდა იყოს ჩართული ამისთვის. აქ უნდა იყოს შექმნილი ინფრასტრუქტურა იმისთვის, რომ შესაბამისობაში იყოს მოყვანილი, რომ ბავშვის ფიზიკური და ჯანმრთელობა რამდენად უსაფრთხოდ არის მოწყობილი სკოლა. ბევრი რაღაცა, რომელიც ამ თემას შეიძლება მივაბად. მოგესალმებით. ეხლა როგორც მოგეხსენებათ, ეროვნულ სასწავლო გეგმაში პირველ მე-6 კლასში შევიდა ცვლილება და მეორე წელია, რომ დაემატა ესეთი საგანი მე და საზოგადოება. მე პირადად როგორც სკოლის დირექტორი დაინტერესებული ვიყავი ამ საგნის შემოსვლით და არის არაჩვეულებრივი საკითხები და რატომ გავამახვილე მე ამ საგანზე ყურადღება. თუ ჩვენთვის ბავშვები სადღაც ზედა ასაკში მე-5 მე-6 კლასიდან იწყებდნენ იმის შესწავლას, რომ როგორ დაიცვან პირადი ჰიგიენა, როგორ იცხოვრონ ჯანსაღი ცხოვრების წესით და სხვადასხვა გარკვეულ საკითხებზე ქონდეთ წარმოდგენა, მისასალმებელია, რომ ეხლა ამ წიგნების საშუალებით ძალიან მარტივი ენით, ნახატებით, შიგ ჩაწერილი მცირედი ფრაზებით, მოთხრობებით მე-3, მე-4 კლასიდან უკვე იწყება ამ თემაზე ფიქრი და ზრუნვა, რომ ბავშვი როგორ მიეჩვიოს და როგორ იცხოვროს ჯანსაღი ცხოვრების წესით. პირველ რიგში აუცილებელია, რომ უსაფრთხოება იყოს სკოლაში დაცული და ინფრასტრუქტურა მოწესრიგებული, რომ ბავშვის პირადი უსაფრთხოებაზე ზრუნავთ შეძლების და მიხედვით. ქალბატონო ნინო, როგორ ფიქრობთ, რამდენად არის დაცული დღეს ჩვენ სკოლებში ბავშვის ფიზიკური და ფსიქოლოგიური უსაფრთხოება? მოგესალმებით. პირველ რიგში ძალიან დიდ მადლობას გიხდით გადაცემაში მოწვევისთვის. დავიწყოთ ფიზიკური უსაფრთხოებიდან. ქალაქის სკოლებში აყვავს მანდატური სამსახურის წარმომადგენლები, მანდატურები, რომლებიც იცავენ მოსწავლეთა უსაფრთხოებას საკვეთილო პროცესის დროს. სკოლებში, სადაც არ არის მანდატური სამსახურის წარმომადგენელი, ყველა სკოლაში ყავს გადამზადებული პირი, რომელიც ვალდებულია დაიცვას მოსწავლეთა უსაფრთხოება, რაც შეეხება ეს ფიზიკურ უსაფრთხოებას. რაც შეეხება ფსიქოლოგიურ უსაფრთხოებას, ფსიქოლოგიური უსაფრთხოება ცოტა ფართეცნებაა და მხოლოდ მოსწავლე-მასწავლებლის ურთიერთობიდან ვერ ამოვალთ ალბათ.
შეიძლება ითქვას, რომ საკვირველო პროცესში წესით დაცული უნდა იყოს მოსწავლეთა ფსიქოლოგიური უსაფრთხოება, ხოლო არასასწავლო პროცესში, ანუ დერეფნებში იქნება ეს ეზოებში თუ საკვირველო პროცესის დასრულების შემდეგ, ისევ და ისევ ეს უსაფრთხოებაზე პასუხისმგებელი პირები ალბათ უნდა იყონ მობილიზებული, რომ მოსწავლეთა უსაფრთხოება იქნეს დაცული. გარანტიას იმისას, რამდენად დაცული ვართ, სადმე ალბათ 100%-იანს ვერავინ ვერ მოგცემს, მაგრამ ჩვენ შესაძლებლობის ფარგლებში ვაკეთებთ ყველაფერს, რომ მოსწავლეთა უსაფრთხოება იყოს როგორც ფიზიკური, ასევე ფსიქოლოგიური დაცული ჩვენ სკოლებში. როგორც თქვენ აღნიშნეთ, დღეს სკოლები მაქსიმალურად ცდილობენ ბავშვში გამოიწვიონ დადებითი ემოციები, დაიცვან ისინი და ამ შემდეგ, მაგრამ საინტერესო იქნებოდა ბავშვების პასუხები ამ თემაზე. ბუნებრივია ბავშვებო, რომ გვიჩნდება კითხვა, რამდენად იწვევს დღევანდელი სასწავლო გარემო ბავშვში დადებით ემოციებს და რამდენად აძლევს მას საშუალებას გაიცნოს მიზნის მიღწევით გამოწვეული კმაყოფილება და თუ არა, მაშინ როგორ არის ამის მიღწევა შესაძლებელი? მოგესალმებით. მე მინდა ყურადღება გავამახვილო სკოლაში კვებაზე, რაც პირდაპირ კავშირშია ბავშვის განვითარებასთან. როგორც ვიცით, გურის მასშტაბით არსებობს ისეთი სკოლები, სადაც კვების ბლოკი საერთოდ არ არის და ამის გამო ბავშვებს უწევთ, რომ ახლოს მდებარე მაღაზიაში ან რაიმე საცხობში წავიდნენ და იქ იყიდონ საკვები. არსებობს ისეთი სკოლებიც და ბევრია ისეთი სკოლები, სადაც არის ბუფეტი, თუმცა პროდუქტები, რაც იქ იყიდება, არის მავნებელი და უნებს ბავშვის ჯანმრთელობას. გარდა ამისა, კიდევ ძალიან ხაზგასასმელია საინტერო-ჰიგიენური მდგომარეობა სკოლებში. ხშირად არ არის დაცული საინტერო-ჰიგიენური ნორმები და სტატისტიკა ამ კუთხითაც არ არის ნამდვილად იმედის მომცემი. პირადად ჩემთვის საინტერესო იქნებოდა რესურსცენტრის ხელმძღვანელის კომენტარი იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ არ ფუნქციონირებს ყველა სკოლაში ბუფეტი და სადაც ფუნქციონირებს, რატომ არ ყიდება ისეთი საკვები, რაც სტანდარტის მიერაა დაწესებული და ასევე ჩემთვის სასიხარულოა ისიც, რომ დღეს ჩვენი სტუმარი არის სურსათმცემლობის სააგენტოს წარმომადგენელი, რადგან ჩემი მეორე კითხვა ეხება მას და მე მაინტერესებს თუ რამდენად ხშირად დატარებთ მონიტორინგს ამ საკითხთან დაკავშირებით და რა სანქციებია დარღვევის და განმეორებითი დარღვევის აღმოჩენის შემთხვევაში. დღევანდელი მოქმედი კანონმდებლობით სკოლას არ შეუძლია თავისი სახსრებით და თავისი ინიციატივით სკოლაში კონდეს კვების ობიექტი. სკოლას შეუძლია იჯარით გასცეს კონკრეტული ფართი და შემდეგ უკვე მეიჯარეა პასუხისმგებელი მთლიანად სანიტარო-ჰიგიენურ ნორმებზეც, განსაკუთრებით რა თქმა უნდა სკოლა უწესებს მას, ჩვენ გვაქვს ჩამონათვალი, რისი გაყიდვა არის შესაძლებელი და რისი გაყიდვა არ არის შესაძლებელი. ხოლო რამდენად კეთილსინდისიერად შეასრულებს აღნიშნული მოიჯარე მის ვალდებულებებს, ეს უკვე მთლიანად მისი პასუხისმგებლობაა, რომელსაც რა თქმა უნდა ჩვენთან ერთად აკონტროლებს სურსათის ეროვნული სააგენტო. მაგრამ მართალი ბრძანდებით თქვენ, მე ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის მაგალითს გეტყვით, 24 საჯარო სკოლიდან მხოლოდ 2-ში ფუნქციონირებს ესეთი კვების ობიექტი, დანარჩენ სკოლებში კვების ობიექტები არ არის. აქ ბევრი პრობლემაა ერთად. გარდა იმისა, რომ მოიჯარე ვალდებულია გადაიხადოს ქირა იმ ფართისთვის, რომელსაც იქირავებს, შემდეგ ის ვალდებულია დაიცვას სანიტარო-ჰიგიენური ნორმები, კვების ნორმები და ძალიან ხშირ შემთხვევაში მათ არ უღირთ, ასე ვთქვათ, ფართის ქირაობა და სკოლის გარეთ ურჩევნიათ, კონდეთ რაღაცა პატარა ობიექტები, რასაც კანონი არ კრძალავს და შესაბამისად მოსწავლეები სარგებლობენ აი მათი მომსახურებით. მოგესალმებით, მადლობას გიხდით მოწვევისათვის. მიხარია, რომ ასე აქტიურად ხართ ჩართული ყველანაირ პროცესში და გეტყვით იმას, რომ აი სასკოლო კვების ბლოკებთან დაკავშირებით გურიის რეგიონში მხოლოდ 14 საჯარო სკოლაში ფუნქციონირებს კვების ბლოკი. ეს დამოკიდებულია იმაზე, რომ იჯარით მოგეხსენებათ, იჯარით იცემა ფართი და ყველას არ აქვს საშუალება, რომ გადაიხადოს ქირა და დააკმაყოფილოს ის მოთხოვნები, რაც აქვს ჩვენს სააგენტოს. წელიწადში ერთხელ ტარდება გეგმურად ინსპექტირება და მოწმდება კვების ბლოკები. არის დოკუმენტური შემოწმება, ეს არის სახელმწიფო კონტროლის სხვა ფორმა, რომლითაც შევდივართ სკოლის ბუფეტებში. გვაქვს ჩვენი მოთხოვნები სანიტარულ-ჰიგიენურ ნორმებთან დაკავშირებით და ამისი დაკმაყოფილება ხშირ შემთხვევაში უჭირთ და ერთ-ერთ სკოლაში გქონდა იმის შემთხვევა, რომ ჩვენს მოთხოვნებს ჩვენი მოთხოვნები ვერ დააკმაყოფილა, იმიტომ რომ ეს ფინანსებთან არის დაკავშირებული და დაიხურა, მაგალითად ვაკიჯვრის სკოლაში შარშან დაიხურა
ბუფეტი. სამწუხარო რომ დღემდე მოქმედ ბუფეტებში ხშირად აღმოგვიჩენია საკვებში ქაღალდის ნამცეცები და უარეს შემთხვევაში ცხოველის ნარჩენებიც. ბატონო გიორგი, რა როლი აქვს ამ პროცესში საკრებულოს? გასულ წელს საქართველოს პარლამენტმა მიიღო ძალიან მნიშვნელოვანი კოდექსი, ბავშვის უფლებათა კოდექსი, რომელშიც სახელმწიფოს ყველა უწყების, ყველა შტოს პასუხისმგებლობა და ვალდებულებაა გაწერილი და ამ კანონის სრული ამოქმედება მოხდება 2020 წლის 1 ივნისიდან. აქ მნიშვნელოვანია ის საკითხი, რომ მუნიციპალიტეტების როლი რა არის ამ კოდექსის, ასე ვთქვათ, იმპლემენტაციის პროცესში. აქ განათლების სამინისტროსთან ერთად მოხდება იმ პროგრამებზე მუშაობა, რომლებმაც უნდა უზრუნველყოს ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაცია სხვა საკითხებთან ერთად და აქ თვითმმართველობა აქტიურად იქნება ჩართული. ასევე ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად უნდა მოახდინოს სკოლებთან დაკავშირებით რეგულაციებში მონაწილეობა და ამის უზრუნველყოფა ადგილებზე იქნება თვითმმართველობის უფლებამოსილება და ასევე თვითმმართველობამ მიმდინარე წლის მარტისთვის ჩათვლით უნდა განსაზღვროს ის პასუხისმგებელი უწყება, ის სამსახური, რომელიც მოახდენს ბავშვთა უფლებების დაცვის კოდექსით განსაზღვრული უფლებამოსილების შესრულებას, მათ შორის ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციას და დამკვიდრებას. ამ მიმართულებით მუშაობს მუნიციპალიტეტი ამ ეტაპზე. ძალიან ბევრი საკანონმდებლო აქტი აქვს მისაღები საქართველოს მთავრობას და შესაბამისად უკვე მათზე მორგებული სამოქმედო გეგმები უნდა შეიმუშაოს მუნიციპალიტეტებმა. ძალიან დიდი მადლობა. ახლა ისევ ბავშვებს მიუბრუნდები. კიდევ რა პრობლემებს ხვდებით სკოლაში ფიზიკური და ფსიქოლოგიური უსაფრთხოების კუთხით? გამარჯობა, მე ვარ თაზო ჯოჯოა და მინდა შევეხმაროთ პრობლემატურ საკითხს სპორტულ ინფრასტრუქტურასა და სპორტის გაკვეთილებს. მოგეხსენებათ, საგანი სპორტი ოფიციალურად საქართველოს ყველა სკოლაში ისწავლება, მაგრამ მისი სწავლების ხარისხს პრაქტიკულად არავინ აკონტროლებს და ის გაკვეთილების წყლში ფორმალურად არსებობს. Ჩვენ სკოლებში ხშირად ერთი კურიოზული ამბავიც კი ხდება, მუსიკის პედაგოგიც კი ასწავლის სპორტის გაკვეთილს, რაც კანონით დაუშვებელია. გაკვეთილი ხშირად უხარისხო ტარდება და მასწავლებლები მხოლოდ ჟურნალის შესავსებად არსებობენ. ასევე იკვეთება ის პრობლემა, რომ მოსწავლეებში ჯანსაღი ცხოვრების წესზე არის დაბალი ცნობიერება. ასევე გაკვეთილის ჩატარების პროცესს ხელს უშლის ის გარემოება, რომ სკოლებში არ არის სპორტული ინფრასტრუქტურა სრულყოფილად. მაგალითად, ზამთარში თუ სკოლას არ გააჩნია დახურული სპორტ დარბაზი, შეუძლებელია ღია მოედანზე ვარჯიში და შესაბამისად მოსწავლეებს უწევთ მთელი 45 წუთის გატარება საკლასო ოთახებში. მაინტერესებს, რამდენად უწევთ კონტროლს სპორტის გაკვეთილის ჩატარების ხარისხს და რა მექანიზმის გამოყენებით და ასევე თითოეული უწყება როგორ მუშაობს ერთობლივად, რომ აღმოიფხვრას სკოლებში სპორტული ინფრასტრუქტურის არარსებობა. სოფლის სკოლას წარმოვადგენ და ჩემთვის სპორტული მოედანიც არის და დარბაზიც და ნამდვილად შემიძლია ვთქვა, რომ სპორტული მოედანი ეს ბუნებრივი საფარი იმდენად კარგი არის, რომ გარეთ ადვილად თამაში მარტივად არის და შესაბამისობაში არის სტანდარტთანაც. რაც შეეხება დარბაზს, ნამდვილად შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან ცუდ დღეში ვიყავი. ცუდ მდგომარეობაში იყო დარბაზი. და ეს ინფრასტრუქტურა სკოლის ბიუჯეტით ნამდვილად ვერ მოწესრიგდებოდა და შესაბამისად უბრალოდ ვთვლი, რომ პრიორიტეტს სკოლის მენეჯერი პრიორიტეტებში რომ რა შეიძლება რომ გაკეთა, პირველი ეს იყო სველი წერტილი, რომელიც აუცილებლად მინდოდა რომ კარგად ყოფილიყო და მეორე პრიორიტეტად არჩეული მქონდა დარბაზი. წელს შევძელით და ეს დარბაზი მოვაწესრიგეთ და ახლა რემონტი გაკეთდა. რაც შეეხება გაკვეთილს და მის ხარისხს, რომელზეც თქვენ გქონდათ ახლა ჩვენ იმ ბიუჯეტიდან გამომდინარე, რაც გვაქვს, ახლა ბურთი რო ბავშვს უყიდოთ და ეს კალათბურთის, ფრენბურთის თუ ფეხბურთის ყველა სამივე იმის რო შესაბამისად ნამდვილად ამის არ გვაქვს ის რომ ეს ბურთი არ გქონდეს ბავშვს და მასწავლებელი პირიქით ძალიან აქტიური მყავს ამაში. მაგრამ ხშირად ვაწყდებით ერთ იმასაც, რომ გაკვეთილი ყოველთვის სპორტის გაკვეთილი ყოველთვის თამაში არ არის. თუნდაც ზამთარში ხშირად გვიგეს ჭადრაკის თამაში, იმიტომ რომ ყოველთვის შეიძლება რომ დარბაზში არ იყოს გაკვეთილი ისე დაგეგმილი, რომ ყოველთვის ფეხბურთი გქონდეს, ყოველთვის კალათბურთი გქონდეს, რომ სხვადასხვა აქტივობები არის, რომელსაც მასწავლებელი გეგმავს. ახლა რამდენად პროფესიონალები, რამდენად მომზადებულები მასწავლებლები, ხანდაზმული 70 წლის მასწავლებელი მყავს, თუმცა შესაბამისად არ ეტყობა ეს ასაკი სპორტსმენი არის. მან ძალიან წარმატებით ჩააბარა გამოცდები. მიიღო უფროსის სტატუსი და მისი გაკვეთილები ძალიან მოსწონთ და უყვართ. საინტერესო იქნება მოვისმინოთ ბატონი გიორგის პასუხი შემდეგ კითხვაზე. ადგილობრივმა თვითმმართველობამ რამდენად შეიძლება დააფინანსოს სპორტული ინვენტარისთვის საჭირო ხარჯი?
სპორტული ინვენტარისთვის საჭირო ხარჯი სიმართლე გითხრათ თლად მუნიციპალიტეტის უფლებამოსილებაში ვერ შედის. თუმცა ჩვენ როდესაც გვაქვს კაპიტალური ხარჯები, იქნება რემონტი, რეაბილიტაცია სკოლის თუ მშენებლობა, ახლის მშენებლობა, ყველა ამ პროცესში ვითვალისწინებთ აუცილებლად სპორტ დარბაზის, ასე ვთქვათ, კეთილმოწყობასაც, დახურული ტიპის სპორტ დარბაზის, მაგალითად წელს მიმდინარეობს ორი სკოლის, საჯარო სკოლის მშენებლობა ოზურგეთის მუნიციპალიტეტში და იქ გათვალისწინებულია პროექტშივე დახურული სპორტ დარბაზის მშენებლობა, ესე დაბაურებში და დაბანასაკირალში და სადაც განხორციელდა სრული რეკონსტრუქცია სკოლის შენობის, იქაც გათვალისწინებულია სპორტული, ასე ვთქვათ, დარბაზის კეთილმოწყობა, დახურული დარბაზის კეთილმოწყობა, სპორტული ინვენტართან დაკავშირებით, მე ვფიქრობ, რომ სკოლებთან იქნება ეგ საკითხი გადასაწყვეტი, თუმცა როგორც ქალბატონმა ლალემ აღნიშნა, ხშირ შემთხვევაში სკოლებს ამისთვის რესურსი არ გააჩნიათ და ეს საკითხიც იქნება გამოსასწორებელი. ქალბატონო მარინა, თქვენთან გადმოვალ შემდეგი კითხვით. რამდენად აქტიურად ახდენს თქვენი სამსახური ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციას და უკვე აღნიშნულის გარდა რა აქტივობებს ანხორციელებთ ამ მხრივ? მუნიციპალიტეტში მუშაობს პროგრამები, თქვენი ცით არსებობს განათლების, კულტურის, სპორტის, ახალგაზრდულ საკითხთა სამსახური, რომელსაც სწორედ აქვს სპორტისა და ახალგაზრდული მიმართულებით რამდენიმე პროგრამა. მე მინდა გითხრათ, რომ აი პატარა ციფრს მოვიყვანდი, თვითმმართველ ერთეულებში ძალიან საგრძნობლად გაიზარდა სპორტით დაკავებული ახალგაზრდების რაოდენობა, თუ შარშან იყო 800 ახალგაზრდა ჩართული, 800 ბავშვი ჩართული, წელს 1175 არის მათი რაოდენობა, მათ თუ შარშან ემსახურებოდა 20 პედაგოგი, წელს გადამზადდა და 58-ზე ავიდა ეს ციფრი. მე ვფიქრობ, ერთი წლის განმავლობაში ეს არც ისე ცუდი მაჩვენებელი გახლავთ. რაც შეეხება სპორტული ინფრასტრუქტურას, ეგრეთ ახალგაზრდა საუბრობდა სკოლებთან მიმართებაში და ბატონმა გიორგიმაც და დირექტორებმაც ახსენეს, არსებობს განათლების ხელშეწყობის პროგრამა მუნიციპალური, რომელიც ითვალისწინებს სწორედ სკოლების ინფრასტრუქტურული სამუშაოების წარმოებას გარკვეული ნაწილს, თუმცა ეს ექსკლუზიური უფლება არ გახლავთ მუნიციპალიტეტის, თუმცა მუნიციპალიტეტში მუშაობს ეს პროგრამები და ფიქრობ საკმაოდ წარმატებულადაც და გასულ წელს ჩვენ გავარემონტეთ რამდენიმე სასკოლო დარბაზი, როგორც სასჯარო, ასევე სამრევლო სკოლებისათვის. მუნიციპალიტეტს აქვს ესეთი პროგრამა, რომელიც ითვალისწინებს სხვადასხვა პროექტებში მუნიციპალიტეტის თანამონაწილეობას. ანუ ახალგაზრდებს აქვს საშუალება წარმოადგინონ საკუთარი პროექტები, იქნება ეს სპორტული თემატიკით, იქნება ნებისმიერი მათთვის საინტერესო თემატიკით, ეს როგორც მათ ფიზიკურ, ასევე ფსიქოლოგიური ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრებაში დაეხმარება და მუნიციპალიტეტი მზად არის გარკვეული კონტრიბუცია ჩადოს იმ პროექტებში და მე ვფიქრობ, ეს იქნება ძალიან კარგი. ხო, მინდა ისე ბოლშვების მოსაზრებები მოვისმინოთ. მოგესალმებით, მე ლიდერთა სკოლის მოსწავლე ნანა მეგრელიძე ვარ და დღეს ვსაუბრებ სასკოლო ინფრასტრუქტურის ერთ-ერთ კერძო პრობლემაზე, არასტანდარტული ზომის მერხებზე. დავიწყებ იმით, რომ ალბათ ყველასთვის ცნობილია, რომ ბავშვთა ასაკობრივ ჯგუფზე არასათანადოდ მორგებული სასკოლო ინვენტარი პრობლემას ბევრი სკოლისთვის წარმოადგენს. გარდა იმისა, რომ მერხები არაკომფორტულია, ბავშვების 80% სკოლიოზითაა დაავადებული, რასაც ჩემი აზრით უნდა არეგულირებდეს ის სტანდარტი, რომელიც ბავშვის ინდივიდუალურ საჭიროებებზე იქნება მორგებული. მაგრამ ეს ასე არ ხდება და ასევე ჩემი აზრით სტანდარტების საერთაშორისო კომპანია ISO სტანდარტები უნდა იყოს გათვალისწინებული სახელმწიფო დონეზე. და ჩემი შეკითხვა ეკუთვნის სკოლის დირექტორს, თუ თქვენი აზრით რატომ არ ხდება დღესდღეობით მათი გათვალისწინება? მერხების თემა ეს ახლა სკოლები უზრუნველყოფილები ვართ, ეს ჩვენი ხარჯებით არ ყიდულობთ. არსებობს 4 ასაკობრივი ჯგუფის მერხი, სკამსაც გულისხმობ ამ შემთხვევაში და შესაბამისობაში ყველა სკოლის დირექტორის ვალდებულებაც არის, რომ შესაბამისად წლის ბოლოს უკვე ყველა წლის დასაწყისისთვის მას ინფორმაცია უნდა წლის ბოლოს გქონდეს, რომ მომავალი წლისთვის რომელი ასაკობრივი მერხი არის დანაკლისში, ან დაზიანდა, ან გატყდა, ან მოსწავლე მოუვიდა, ან რაღაცა და შესაბამისად მოთხოვნის შემთხვევაში ნამდვილად გვამარაგებენ ამ მხრივ და ან ეს სკოლის დირექტორის პირდაპირ მისი ვალდებულებაც არის, შესაბამისად მიმართოს დროულად შესაბამის სამსახურს. როგორც აღნიშნეთ, შეიძლება რომ სკოლებმა მოითხოვონ შესაბამისი მერხები და ეს ძირითადად ხდება იმ შემთხვევაში, თუ მოსწავლე ემატება სკოლას. დავეთანხმები ლალის, რომ ეს ნამდვილად დამოკიდებულია დირექტორზე და კლასის დამრიგებელზე, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ
ბავშვის აგებულებას, აღნაგობას და მისი ასაკობრივი თავისებურებებიდან გამომდინარე უნდა გავეთვალისწინო და მეც ხა როგორც ლალი ჩემს სკოლაშიც ბავშვთა რაოდენობა მცირე კონტინგენტიანი სკოლის დირექტორი ვარ და მქონია ასეთი შემთხვევა, რომ როდესაც მეზობელ სკოლაში მივიდა მოსწავლე და მას ჰქონდა პრობლემა და მე თქვათ რეზერვში რაღაც გარკვეული მერხები მქონდა, წერილობით ადგილობრივად დოკუმენტაციის მოწესრიგებით მიღება ჩაბარების საფუძველზე ერთმანეთისთვის სკოლებს გვითხოვებია ხოლმე მერხები. ფაქტობრივად ამომწრავად გაქცეს დირექტორებმა პასუხი შეკითხვაზე, მაგრამ კიდევ ერთხელ მოგახსენებთ, სკოლების ინფრასტრუქტურის მომარაგება ხდება საგანმანათლებლო და სამეცნიერო ინფრასტრუქტურის განვითარების სააგენტოს მიერ, რომელიც წელიწადში რამოდენიმეჯერ აგზავნის მოთხოვნა სკოლებში თუ რა ტიპის ინფრასტრუქტურა ესაჭიროებათ სკოლებს, იქნება ეს მერხები, იქნება ეს დაფები, იქნება ეს კომპიუტერული ტექნიკა თუ სხვა და სხვა. უშუალოდ სკოლის დირექტორის და უშუალოდ დამრიგებლის პასუხისმგებლობა ამ შემთხვევაში, თუ კი მოსწავლეს არ აქვს მისი სიმაღლის თუ სხვა პარამეტრების შესაფერისი მერხი ან სკამი, მას შეუძლია გამოითხოვოს ეს საჭირო ინვენტარი და მას ძალიან მალე მოკლე ვადებში მოხდება მისი მიწოდება. ასე რომ დამრიგებლებს მოსთხოვეთ ბავშვებო, როდესაც გაქვთ ესეთი ტიპის პრობლემები, თუ დამრიგებელი ვერ დაგეხმარებათ, მოსთხოვეთ დირექტორებს, თუ დირექტორებიც ვერ დაგეხმარებიან, მაშინ მობრძანდით ჩვენთან და ერთად აუცილებლად მოვაგვარებთ ყველა პრობლემას, რაც გექნებათ. უღმესი მადლობა. მოგესალმებით, მე გახლავართ ანა შენგელია, ლიდერთა სკოლის მოსწავლე და მსურს ნანუკას და ნათქვამს და ამატო ის, რომ სკოლიოზის ერთ-ერთი გამოწვევითვისება სასკოლო ჩანთების სიმძიმეცაა. როგორც მედიკოსები ამბობენ, სასკოლო ჩანთების სიმძიმესთან ერთად მოზარდებს პრობლემას სუქჩადების არასტანდარტული ფორმა უქმნის. სკოლიოზი არის დაავადება, რომელსაც თანახლავს ხერხემლის კალისებური გადახრა. თითქოს და ჩვენ მოსწავლემა ვიპოვეთ გამოსავალი ამ საკითხთან დაკავშირებით წიგნების სკოლაში დატოვების სახით, ან გვერდიგვერდ მჯდომმა მოსწავლეებმა თითო-თითო წიგნი წარმოიღეს. მაგრამ მას ხშირ შემთხვევაში პედაგოგების განრისხება მოყვება. მაინტერესებს, რა შეუძლია გააკეთოს სკოლას ამ საკითხთან დაკავშირებით. ჩემთვის არ წარმოადგენს მაგალითად რომ დატოვოს სახელმძღვანელო. მეორე მომენტიც არის, მე სახელმძღვანელოს დაცულობის მომენტი საკლასო ოთახში, რამდენად გაუფრთხილდებიან შენს მიერ დატოვებულ სახელმძღვანელოს შენი კლასელები, იმიტომ რომ ეს არის ბიბლიოთეკის კუთვნილება, თანამდროს შენ გაწერია ის წიგნი, შენ პასუხისმგებლობა გაქვს ის მოვლაზეც, ხომ აი შენი მეგობრები გაუფრთხილან, დაკარგვის საშიშროება, მოხევის საშიშროება, ესეც ხომ არის და შეიძლება ამ კუთხით გეუბნებიან რომ სახში აიღეთ და გაუფრთხილდით, შეიძლება მეორე დღეს ვერ მოხვიდეს სკოლაში ან აი ეს ბევრი რაღაცა არის, რომელიც ინდივიდუალურად პედაგოგს გააჩნია და ინდივიდუალურად მოსწავლემ მასთან მოაგვაროს უნდა ნებისმიერ საგნის მასწავლებელთან. მე ასეთი შტაბ-ეშტილება შემექმნა, რომ საუბარი არის მოსწავლეებზე, რომლებიც დადიან სოფლიდან და დადიან ქალაქის სკოლებში. იმიტომ რომ სოფლებში უკვე თითქმის ყველა სოფლის სკოლას ემსახურება ტრანსპორტი. არის ტრანსპორტის უზრუნველყოფის პროგრამა, რომელშიც ჩართულია ჩემი მოსწავლეები და ნამდვილად წლები ეს პრობლემა არ არსებობს, იმიტომ რომ დილით მიდის ტრანსპორტი, არის გარკვეული წერტილები, სადაც ეს ბავშვები უნდა აიყვანოს, მოდიან სკოლაში და შემდეგ სკოლიდან, როდესაც საგაკვეთილო პროცესი სრულდება, ეს ბავშვები მიდიან სახლში. დაახლოებით გარკვეული მეტრის გავლა უწევთ ამ ბავშვებს ამ მძიმე ჩანთებით, რითიც ისინი აი სკოლის ჭიშკრიდან შემოდიან სკოლის შენობა. პრობლემური უფრო არის იმ ბავშვებისთვის, ვინც სოფლებში არ დადიან სკოლებში და დადიან ქალაქში და დიდი გზის გავლა უწევთ და სოფლებში არ ამგონია რომ ეს პრობლემა იყოს და ყოველ შემთხვევაში თუ იქნება მოგვარებელი ნამდვილად არაფერი არ არის. მოგვარებადია. სკოლასმა ბავშვებმა რა გააკეთონ, რომლებსაც ანუ უწევთ, ხო? ისინიც ფეხით უნდა ბავშვებო, არ არსებობს გამოუვალი სიტუაცია. გამორიცხულია მე-11 კლასში ყველა მასწავლებელი გთხოვდეთ წიგნის მოტანას და თუ კი გაქვთ ესეთი მდგომარეობა, რომ ყველა მასწავლებელი გთხოვთ, მაშინ რაღაცა უნდა დასწრეთ დამრიგებელთან ერთად და საერთო კონსენსუსი გამონახოთ. ვერც რესურს ცენტრის ხელმძღვანელი, ვერც ერთი კონკრეტული სკოლის დირექტორი ამის დირექტივას ნამდვილად ვერ მოგცემ. ეტაპობრივად შეიძლება და თქვენ შემდეგ თაობებს ეს პრობლემა ნამდვილად აღარ უნდა გქონდეს. რაც შეეხება თქვენს პრობლემებს, ძალიან ბევრნაირი გამოსავალი არსებობს, ამის მთავარია იყოს სურვილი. თქვენს დამრიგებლებთან ერთად, თქვენს მასწავლებლებთან ერთად უნდა დასწრეთ და მსგავს პრობლემებზე ისაუბროთ და ერთად მონახოთ გამოსავალი წიგნის გაზიარებით, სკოლაში დატოვებით, სახლში წაღებით თუ სხვადასხვანაირი პრობლემით. ამის კონკრეტულ ერთ რეცეპტს ვერავინ ვერ გამოწერს ნამდვილად.
მოგესალმებით, მე მქვია მერით ალაკვაძე და დღეს მინდა გავაკეთო მოკლე კომენტარი სკოლებში საკლასო ოთახების განათების შესახებ. მე პირადად მაქვს მხედველობის პრობლემა და ზამთარში, როდესაც ცუდი ამინდია და საკლასო ოთახში გვიწევს განათების ჩართვა, განვიცდი დისკომფორტს, რაც დაკავშირებულია არასაკმარის განათებასთან. თუმცა მინდა დავამატო, რომ ჩემი აზრით საკლასო ოთახი სწავლის პროცესში მუდმივად უნდა იყოს განათებული მიუხედავად წელიწადის დროისა და ამინდისა. ზოგადად საკლასო ოთახებში განათება არ არის დამონტაჟებული ისე და იმ რაოდენობით, რომ დააკმაყოფილოს საჭიროება. არასაკმარისი განათება კი საფრთხეს უქმნის არასრულწლოვანთა მხედველობას და ბავშვებს, რომლებსაც ჩემსავით აქვთ მხედველობის პრობლემა, უფრო უღრმავებს. როდესაც მე მუშაობდი ამ ინფორმაციის ამოღებაზე, გავიგე, რომ ზოგიერთ სკოლებში საერთოდ არ ყოფილა განათება და დარწმუნებული ვარ იმ ბავშვებს, რომლებიც ასეთ სკოლებში სწავლობენ, უკვე განვითარებული აქვთ მხედველობის პრობლემები და არათუ მუდმივად სიბნელეშიც ბავშვების საკლასო ოთახი არ არის განათებული. მე მაქვს შეკითხვა ქალბატონ ნინოსთან, რესურს ცენტრის წარმომადგენელთან. როდესაც თქვენ იყავით მოსწავლე ქალბატონ ნინო, როგორი იყო თქვენი საკლასო ოთახი განათებული? ჩემი მოსწავლეობის პერიოდი ალბათ ყველაზე ცუდ მაგალითად გამოგადგებათ, იმიტომ რომ მე ეგრეთ წოდებული 90-იანების თაობის წარმომადგენელი ვარ. ჩვენ დროს საერთოდ არც შუქი გქონდა, არც არანაირი განათება და ძალიან ცუდი პერიოდი დაგვემთხვა ჩვენ, არც ტრანსპორტი და არც ბევრი გათბობაზე. საერთოდ ზედმეტი იყო ლაპარაკი, ვიყავი მე-4 კლასში, როდესაც ეს დიადი და ნათელი საბჭოთა კავშირი ჩამოინგრა და ჩამოიშალა და შესაბამისად აღმოჩნდით სრულ უკუნეთში. და რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს გადავრჩით და ეს ქვეყანაც რაღაცნაირად აქამდე მოვიტანეთ. რაც შეეხება იმ პრობლემას, რომელსაც თქვენ ამბობთ, ლანჩხუთის მუნიციპალიტეტში ასეა და ოზურგეთის მუნიციპალიტეტში ასე იქნება დარწმუნებული ვარ, სასწავლო პროცესი ძირითადად მიმდინარეობს ხის პირველ ნახევარში, როდესაც ბუნებრივი განათება საკმაოდ კარგია. შეიძლება არსებობს სკოლები, სადაც არ არის კარგი განათება, ისევ და ისევ მივდივართ მენეჯმენტის პრობლემამდე. ანუ თუ კი თქვენს საკლასო ოთახში არის ცუდი განათება, ეს ნიშნავს იმას, რომ შესაძლებელია ნათურები. თუ კი თქვენს სკოლაში საერთოდ არ არის ელექტრომომარაგება, ესეთი თითქმის წარმოუდგენელია, მაგრამ შეიძლება იყოს სადღაც აი მაგალითად ჩვენს მუნიციპალიტეტში არის რამოდენიმე სკოლა, 3 სართულიანია მაგალითად და მე-3 სართულზე არ არის ისეთი ხარისხით, პირველ 2 სართულზე. ასეთ შემთხვევაში სკოლა მიმართავს უკვე ადგილობრივ მუნიციპალიტეტს, აქამდე მიმართავდა განათლების სამინისტროს და აღნიშნული პრობლემა გვარდება. იქ სადაც მოსწავლეს აქვს მხედველობის პრობლემა, გათვალისწინებული უნდა იქნეს მისი პრობლემა და აუცილებლად უნდა მოხდეს იმ მოსწავლის მოთავსება ფანჯარასთან ახლოს, სადაც ბუნებრივი განათებაც დაეხმარება ხელოვნური განათების არარსებობის შემთხვევაში. ასე რომ ისევ და ისევ კომუნიკაცია დამრიგებელთან, სკოლის დირექციასთან და მენეჯმენტის პრობლემების მოგვარება არის ხამის გამოსავალი. მადლობა და ასევე მინდა გითხრათ, რომ ალბათ გემახსოვრებათ, როგორი არასასიამოვნო შეგრძნება იყო და ხელშემშლელი ფაქტორი იყო, როდესაც სიბნელეში ვერ არჩევდით დაფაზე რა ეწერა ცუდ ამინდში და ზამთარში. ნამდვილად გეთანხმებით, სკოლის ფუნქციონირების ერთ-ერთი და მთავარი მიზანი არის მოსწავლეს შეუქმნას უსაფრთხო და მასზე ორიენტირებული სასწავლო გარემო. დამერწმუნეთ, რომ ყველა მოთხოვნის შემთხვევაში, რაც ჩვენთან მოდის, ჩვენ ვცდილობთ, რომ დაუყოვნებელი რეაგირება მოვახდინოთ და ყველა სკოლას დავეხმაროთ პრობლემის აღმოფხვრაში და ძალიან მომწონს ეს თქვენი აქტიურობა, ძალიან მომწონს ეს თქვენი ჩართულობა, ძალიან მტკივნეულ საკითხებზე აკეთებთ აქცენტს და თქვენივე თანატოლის ფრაზაა, მალალა იუსეფის ისტორია წაკითხული გექნებათ, ერთ მოსწავლეს, ერთ მასწავლებელს, ერთ წიგნს და ერთ ფანქარს შეუძლია შეცვალოს მსოფლიო და დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ და თქვენი თაობას შეიძლება მსოფლიო თუ არა ჩვენი ქვეყანა მაინც შეცვალოს და უკეთეს რელსებზე გადაიყვანოს. მადლობა თქვენ აი ამ სიტი აქტივობისთვის და ჩართულობისთვის. მოგესალმებით, მე ვარ ანანო ჩაკუნავა. მე მინდა გესაუბროთ წყალზე, რომელიც მიეწოდება სკოლას. ვფიქრობ, რომ სანიტარისა და ჰიგიენის პრობლემები, რომლებიც სკოლაში არსებობს, წყლის არარსებობითაა გამოწვეული. წარმოიდგინეთ ასეთი სიტუაცია, რომ მოსწავლე, რომელიც საფეფარიშოდან გამოდის, ვერ იბანს ხელს საპნისა და წყლის არარსებობის გამო. შედის ბუფეტში და მირთმევს საკვებს. ამით იმის თქმა მინდა, რომ მსგავს სიტუაციებში ბავშვის ორგანიზმში ძალიან ბევრი მიკრობი და ბაქტერია ხვდება, რაც თავის მხრივ ჯანმრთელობას უქმნის საფრთხეს. სიმართლე რომ გითხრათ, მეც ძალიან ბევრჯერ ყოფილი ვარ ასეთ სიტუაციაში და საბოლოოდ მშიერი დარჩენილი ვარ. და რადგან ჯანმრთელობის საკითხს შევეხე, ასევე მინდა ორიოდე სიტყვით ვისაუბრო დეჰიდრატაციაზე, ორგანიზმის გაუწყლოვანებას.
ალბათ ყველა მიცის რა შედეგის მომტანია ეს. იგი ვითარდება სრულიად უმიზეზო და უჩვეულო მიზეზებით, მაგალითად, თუ ადამიანს არ აქვს წვდომა, სასმელად ვარგის წყალთან, ან თუდაც დღის განმავლობაში ვერ იღებს საკმარის სითხეს. რადგან საპირფარეშოებზეც ვისაუბრე, მინდა დავამატო, რომ ანტისანიტარია არის საპირფარეშოებში. არ არის საკმარისი კაბინები, წყალსაბანები, ასევე წყლის რეზერვუარები და მარაგიც არ არის, რაც თავის მხრივ დიდ პრობლემას ქმნის ჩემი აზრით ბავშვებისათვის. მინდა სკოლის დირექტორს მიმართო და დაუსვა შეკითხვა, თქვენ როგორ უყურებთ ამ პრობლემას და რამდენად ხშირად ხერხდება სასწავლო საგანმანათლებლო დაწესებულებებში წყლის ვარგისიანობის კონტროლი და რამდენად უსაფრთხო არის წყალი ბავშვებისათვის, რომელიც სკოლას მიეწოდება. გვინდა, მაგრამ ყველაფერს ერთდროულად ვერ ვაკეთებთ ახლა დავუშვათ ძიმითის სკოლა, ლაითურის სკოლა, ჭანიეთის სკოლა, პირველი საჯარო სკოლა, ну ესეთ როცა მთლიანად ხდება შეცვლა ახლის მშენებლობა, ყველაფერი გათვალისწინებულია ხოლმე და ხა მე ჩვენი სკოლა 132 წლის სკოლის შენობა ჯერ სტანდარტულადაც და განსხვავებული, მაგრამ ნამდვილად პრიორიტეტი, რომელიც პირველად დავისახე, სწორედ იყო სველი წერტილი. და შემიძლია ვთქვა, რომ სოფლის სკოლებში პირველი სკოლა ვიყავი, რომელმაც 200 მეტროთი დაშორებული სველი წერტილი შემოვიტანეს სკოლის შენობაში და სკოლის შიგნით 2009 წელს. პირველად იყო სოფლის სკოლა და რა იყო აქ და სხვადასხვა ამ ორგანიზ თქვენ სადაც ახლა ხართ, ამ ორგანიზაციის მხართ მცირე გრანტების კონკურსიც გქონდა, როცა ჭა არ გქონდა სკოლაში და ჭა გავაკეთეთ. ჩემთვის პირადად ძალიან დიდ პრობლემას წარმოადგენს, რომ ის დანადგარები, წყლის დანადგარები, რომლებიც ეზოში დგას, ჩემი აზრით არ არის საკმარისი. ჩემი პირადი მაგალითი მინდა ვთქვა, რომ დასვენება ყველაზე დიდი 15 წუთიანი. მე მაგალითად ვერ ვასწრებ ამ დროში რიგში ჩადგომას და წყლის დალევას და იძულებული ვხდები, რომ დავბრუნდე საკლასო ოთახში. ვის უნდა მივმართოთ, რომ ეს და საშუალოდ რამდენი დანადგარი უნდა იყოს, რომ ეს მოსწავლეთა რაოდენობაზე, ახლა ჩემ სკოლაში 3 ადგილას გვაქვს, 2 შენობაში გვაქვს და 1 სკოლაშიც 2, ეზოშიც 2 გვაქვს. სადაც შეიძლება რომ და მრავალრიცხოვანი არ არის და ჩემთან ახლა მსგავსი იმით არ მოსულა მოსწავლე, რომ დაუშვათ ვერ მოვასწავლე წყლის დალევა და რაღაც არ ყოფილა, რაც შეეხება სინჯს, რომელსაც მე რამდენად არისო წყალი ვარგისიო, ამასთან დაკავშირებით კიდევ რომ აი წელიწადში 2-ჯერ ჩვენ ვაკეთებთ, რომ სპეციალურ დაწესებულებაში ლაბორატორიულ შემოწმებას ვარდოს. შემდეგ შეკითხვით მინდა გადავიდე ომბუდსმენის წარმომადგენელთან. ქალბატონო თამარ, თქვენი შეფასება იქნება საინტერესო ამ პროცესში, როდესაც დასახელდა ამდენი პრობლემა ბავშვების მხრიდან, რამდენად შესაძლებელია ვისაუბროთ, რომ ქვეყნისთვის ბავშვის ჯანმრთელობა და უსაფრთხოება არის პრიორიტეტი არა მხოლოდ საკანონმდებლო რეგულაციებში. ჩვენმა წარმომადგენლებმა მოგახსენებთ, რომ 2018 წლის განმავლობაში აი აქ ბევრი ისაუბრეს ახალგაზრდებმა იმაზე, რომ არ არის წყალი, მაგალითად სკოლებში არ არის ხელმისაწვდომი შესაბამისი სანიტარული და ჰიგიენური პირობები, ხო? ჩვენმა წარმომადგენლებმა 2018 წლის განმავლობაში 108 საჯარო სკოლაში განახორციელეს მონიტორინგი და ამ მონიტორინგის შედეგად მხოლოდ 18 სკოლაში იყო სრულყოფილად მოწესრიგებული სანიტარული ობიექტები. ანუ დანარჩენ 90 სკოლებში ეს იყო მოწესრიგებული, ანუ პროცენტულად დაახლოებით 16% სკოლებში იყო მოწესრიგებული მხოლოდ. ხო, ეს სტატისტიკა ძალიან ბევრ რაღაცაზე მეტყველებს. გარდა ამისა, 2017 წლის სტატისტიკით, როდესაც სახალხო დამცველმა გამოითხოვა ინფორმაცია განათლების სამინისტროდან 94 სკოლას საერთოდ არ მიეწოდებოდა წყალი. ცხადია, როდესაც ჩვენ ამ ანგარიშებს ვაადგენთ და შესაბამისად შემდგომ უკვე ვაქვეყნებთ, არის გარკვეული რეკომენდაციები ამ ანგარიშებში, რომლებიც მიემართება პასუხისმგებელ უწყებებს. ამ შემთხვევაში, როდესაც ეს ანგარიში გამოქვეყნდა, დღეს ეს ანგარიში ხელმისაწვდომია ჩვენს ოფიციალურ ვებგვერდზე და ქვია წყალი, სანიტარია და ჰიგიენა საქართველოს საჯარო სკოლებში და შეუძლია ნებისმიერ დაინტერესებულ პირს გაეცნოს ჩვენ სპეციალურ ანგარიშს. იქაც არის გარკვეული რეკომენდაციები მოგეხსენებათ სახალხო დამცველის შესახებ ორგანული კანონი განსაზღვრულია, რომ სახალხო დამცველი აკონტროლებს შესაბამის უწყებებს, სახელმწიფო უწყებებზეა საუბარი, იმისათვის რომ არ დაირღვას ადამიანის უფლებები, ხოლო თუ ეს უფლებები დაირღვა, შესაბამისად ყოველგვარ ღონისძიებას მიმართავს, რათა ეს უფლებები იქნეს აღდგენილი. რა ღონისძიებები შეიძლება გაატაროს სახალხო დამცველს
მმართველმა ამ შემთხვევაში. სახალხო დამცველს კანონით მინიჭებული აქვს უფლებამოსილება კონკრეტული პრობლემები, მათ შორის აი წყლის პრობლემა სკოლებში, ხო, ბავშვის უფლებები და ასე შემდეგ. ასახოს როგორც საპარლამენტო ანგარიშებში, ასევე სპეციალურ ანგარიშებში და რეკომენდაციებით მიმართოს უწყებებს. ეს არის სახალხო დამცველის მთავარი ფუნქცია. მე მაგალითად სტატისტიკას თუ გავითვალისწინებ, ჩვენი რეკომენდაციების ძალიან დიდი ნაწილი იქნა გათვალისწინებული სახელმწიფო უწყებების მხრიდან, ამიტომ ეს ძალიან იმედისმომცემია, ხო? და როგორც საუბრობდი წყალზე და სანიტარიაზე, თავისთავად ცხადია, რომ როდესაც ჩვენ საუბრობთ ჯანსაღ გარემოში ცხოვრების უფლებაზე, მხოლოდ სპორტ დარბაზზე ვერ ვისაუბრებთ და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ წყალზე ხელმისაწვდომობა იყოს უზრუნველყოფილი, როგორც სასმელ წყალზე, ასევე სამეურნეო დანიშნულების წყალზე. და როგორც აქ ითქვა, თუ კი ეს ხელმისაწვდომობა არ არის უზრუნველყოფილი, შესაძლებელია ვთქვათ, შემდგომ უკვე ჯანმრთელობის უფლების დარღვევამდეც კი მივიდეთ, ხო? ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თუ კი წყალზე ხელმისაწვდომობა არ არის, ცოტა რთულია ვისაუბროთ სხვა უფლებების რეალიზებაზე, იმდენად ფუნდამენტური არის ეს წყალზე ხელმისაწვდომობა, ხო? შესაბამისად გეთანხმებით, მათ შორის კვების ბლოკებზე იყო საუბარი და ჩვენმა წარმომადგენლებმა შეამოწმეს ასევე კვების ბლოკები და ძალიან ბევრ სკოლებში არ იყო, ვთქვათ, ეს სახეზე კვების ბლოკები და ბავშვებს უწევდათ ახლომდებარე მაღაზიებში შეძენა გარკვეული პროდუქციის, რომელიც ასევე რამდენად მოწმდება და რამდენად არის შესაბამისი და ხარისხიანი, ესეც ასე ვთქვათ, კითხვის ნიშნის ქვეშ არის, ხო? და ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, სურსათის ეროვნულმა სააგენტომ სისტემატიურად შეამოწმოს აღნიშნული კვების ბლოკები, რომ ბავშვების უსაფრთხოება იყოს მაქსიმალურად უზრუნველყოფილი. თორნიკ ევორჩხაძე, ლიდერთა სკოლის მოსწავლე. მინდა შევეხოთ თემას, რომელსაც ქვია სკოლების გამწვანება. სტანდარტში წავიკითხე, რომ სკოლების 50% უნდა იყოს გამწვანებული და ან სხვა შემთხვევაში მასთან ახლოს უნდა იყოს პარკი. სკოლას ტერიტორია თუ აქვს, პირველ რიგში ეს არის, რომ ტერიტორია თუ აქვს მას შესაბამისი, რომ იქ გამწვანება მოხდეს, დარგვა მოხდეს, ეს შეიძლება ნამდვილად ეს არის ესეთი თემა, რომელიც თქვენც შეგიძლია პირდაპირ თქვენსავე სკოლებში, რომ განახორციელოთ, რომ იმაში გეთანხმებით, რომ ეს აუცილებელია. მისასალმებელია, რომ თქვენ ამ თემაზე საუბრობთ. თითოეული აქ მჯდომია, აქეთ ფლანგზე მჯდომი ადამიანის როგორც ადამიანური, ისე სამსახურებრივი ფუნქცია და მოვალეობა არის თითოეულ თქვენთაგანზე ზრუნვას. გარდა იმისა, რომ ჩვენ აქ მჯდომი ადამიანები ვართ რაღაც კონკრეტული სამსახურის თუ უწყების წარმომადგენლები, ვართ ასევე მშობლები. მე პირადად ჩემს ყოველდღიურ საქმიანობას უყურებ არა როგორც მხოლოდ რესურს ცენტრის ხელმძღვანელი, არამედ როგორც დედა. რასაც არ ვისურვებდი ჩემი შვილებისთვის, არავითარ შემთხვევაში არ ვისურვებდი არც ერთი მოსწავლისთვის. როგორც გაუწევმა ლალიმბძანა, ძალიან ბევრი რაღაცის გაკეთების სურვილი შეიძლება გქონდეს, მაგრამ არ გვაძლევს დღეს არსებული მდგომარეობა იმის საშუალებას, რომ ყველა პრობლემა ამოვფრათ ერთად, მაგრამ აუცილებლად გასათვალისწინებელია ის მომენტი, რომ ჩვენი მთავრობის განწყობა განათლების მიმართ, როგორც არ ვიცი, იცით თუ არა, 2024 წლისთვის ჩვენი ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის 6% უნდა იყოს მიმართული განათლებისკენ. ეს იმას ნიშნავს, რომ ბიუჯეტის თითქმის მეოთხედი იქნება მიმართული განათლების კუთხით და ეს პირდაპირ პროპორციულად უკავშირდება ყველა იმ პრობლემის აღმოფხვრას, რაც თქვენ დღეს გაწუხებთ სკოლებში. რამდენად სწორად, რამდენად მიზანმიმართულად, რამდენად თქვენზე მორგებულად დაიხარჯება ეს თანხები და რამდენად სწორად განხორციელდება თითოეული ეს პროექტი, ამისი ერთგვარი საზომი ბრძანდებით თქვენ. საზოგადოება, რომელსაც შეუძლია მოითხოვოს, რომელსაც შეუძლია შეცვალოს, რომელსაც შეუძლია გააპროტესტოს და რომელსაც შეუძლია ჯანსაღად უყუროს თავის მომავალს და დაგეგმოს თავისი მომავალი სწორად. წარმატებები მინდა გისურვოთ და კიდევ ერთხელ გითხრათო, თითოეული ჩვენთაგანი მზად ვართ მოგიგვაროთ ნებისმიერი პრობლემა, რომელიც შეგექმნებათ აი ამ განათლების მიღების პროცესში. დავამატებდი იმას რეკომენდაციის სახით, რომ სკოლებს სპორტული ინფრასტრუქტურის მოსაწესრიგებლად სკოლებმა უნდა მიმართონ სხვადასხვა საელჩოს მიერ გამოცხადებულ კონკურსებს, საგრანტო კონკურსებში მონაწილეობა უნდა მიიღონ. თუ ერთი მცდელობა არ გამართდა, რა თქმა უნდა, ეს ერთი მცდელობით არ მოხერხდება, უნდა იყოს რამდენიმე მცდელობა და იმედია, რომ რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი იქნება შედეგიანი. მიუხედავად
მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ამბობთ, რომ საჯარო სკოლებს არ გააჩნიათ იმხოლოდ დაფინანსება, რომ თავიანთი ბიუჯეტით მოაწესრიგონ სპორტული ინფრასტრუქტურა, ეს არ არის გამოსავალი. გამოსავალი არის ის, რომ მოძებნოთ თქვენ ხერხი იმისა, თუ როგორ უნდა გააკეთოთ სპორტული ინფრასტრუქტურა თქვენ მოსწავლეებთან ერთად, თქვენ უნდა იყოთ ყველაფრის ინიციატორი და თქვენ სკოლაში უნდა დაუნერგოთ მოსწავლეებს ცნობიერება, რომ ცხადდება კონკურსები და თქვენ შეგიძლიათ მიიღოთ მონაწილეობა და არა მოსწავლეებმა თავიანთი ინიციატივით გააკეთონ. შეიძლება მე არ ვიცოდე და სკოლის დირექტორმა მომაწოდოს ინფორმაცია, რომ არის კონკურსი და ამაში უნდა მივიღოთ მონაწილეობა და იქნებ ჩვენი სკოლის სასიკეთოდ რაიმე გაკეთდეს. მნიშვნელოვანია, რომ სკოლის დირექტორებმა მოსწავლეებს აუმაღლონ ცნობიერება. ვფიქრობთ, რომ ყველა ამ პროცესში უნდა ვიყოთ პარტნიორები, როგორც რესურს ცენტრი, როგორც სკოლის ადმინისტრაცია, როგორც მოსწავლეთა თვითმმართველობა, ასევე ადგილობრივი თვითმმართველობა. ჩვენ ადგილობრივი თვითმმართველობას სწორედ ის ორგანო ვართ, რომელმაც უნდა გადაწყვეტოს ის საკითხები, რომელთა გადაწყვეტაც ადგილებზე უფრო ეფექტიანია და შესაბამისად ამ მიზნით მოგვეცა ჩვენ დელეგირებით უფლებამოსილება, რომ სკოლების ინფრასტრუქტურის გამართვა და მოწესრიგებაზე ვიზრუნოთ და ამის დაფინანსებაც და მხარდაჭერაც გვაქვს. თუმცა რესურსები მაინც შეზღუდული გვაქვს, იმიტომ რომ შეუზღუდავი რესურსები არ არსებობს და ეს კარგად იცით თქვენ და ამ რესურსების კარგად და რაციონალურად გადასანაწილებლად გვჭირდება თქვენი მხარდაჭერა, თქვენი თანადგომა, თქვენი აქტიურობა და ამ პროცესში, ეს პროცესი უნდა გახდეს მრავალმხრივი, თქვენც უნდა იყოთ ჩართულები, ჩვენც უნდა ვიყოთ ჩართულები, სხვადასხვა საჯარო უწყებები უნდა იყოს ჩართული, ვისაც შემხებლობა აქვს ამ საკითხთან, არასამთავრობო სექტორი და საბოლოო ჯამში ჩვენ უნდა მივიღოთ ისეთ საერთო შეჯერებული გადაწყვეტილება, რომელიც თქვენთვისაც მისაღები იქნება და მნიშვნელოვანი იქნება და რომელიც ამ საკითხებს მოაწესრიგებს. თქვენგანაც ველოდებით ამ ზაობას, რომ ამ პროცესში ჩვენ ვიქნებით ძალიან აქტიურად ყველა ჩართული და შევეცდებით, რომ ყველა საკითხი საჯარო ინფრასტრუქტურას ეხება, ეს საჯარო სკოლების ინფრასტრუქტურას ეხება, ეს მწვანესი ეხება, ეს თუ სხვა საკითხებს ერთად შევძლებთ ამ საკითხების გადაჭრას. საგანმანათლებლო გარემოში უნდა იყოს უზრუნველყოფილი თითოეული ბავშვის უსაფრთხოება, რადგან უსაფრთხოება არის მოვლენა, რომელიც უზრუნველყოფს პიროვნების სრულფასოვან განვითარებას. მადლობთ ყურადღებისთვის. მომავალ შეხვედრამდე.